ბატონო და მადლობა ჩართვისთვის. მე გავიმეორებ ბატონო დიკახარიას სიტყვებს და მეც არ შემიძლია პირველში ძალიან დიდი მადლობა არ გითხრა. პირადად ვისაც ხედავ ხოლმე აქციაზე ყველა ზეულები, მაგრამ საკმარისი არ მგონია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ პირადად. თქვენს კოლექტივს თითოეულ ადამიანს, ტევე პირველი ჟურნალისტი იქნება ფორმულას თუ ნებისმიერის მთავარის თუ არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. მაშინ ეს ონლაინ მედიის წარმომადგენელს, პუბლიკას, რადიო თავისუფლებას, მაუწყებელს არ მიდა ვიმე გამორჩევს, იმიტომ რომ წარმოუდგენელ სიტუაციაში გიწევთ თქვენ და თქვენს თანამშრომლებს ახლა მუშაობა და განსაკუთრებული აგრესია მოდის ჟურნალისტების მისამართით. და კიდევ მადლობა მინდა აქედანაც გითხრა და გითხრათ თითოეულ თქვენგანს, იმიტომ რომ ფაქტობრივად თქვენ გიწევთ, რომ იდგეთ და თქვენი ახალგაზრდა თანამშრომლები უწევთ, რომ ბატონო, მინდა აქვე ვთქვა ანა, რომ ეს თქო წარმოუდგენლად კომფორტულ ვითარებაში ვართ ჩვენ, ანუ ამ მადლობას მე ვერ მივიღებ, იმიტომ რომ ეს მადლობა ეკუთვნით იმ ადამიანებს, რომლებიც ქუჩაში მუშაობენ, აი ამ წარმოუდგენელი ზეწოლის თქვა ფიზიკ ურათას როგორ უძლებენ, არ ვიცი, მათ შორის გაზის კლაპვაც უწევთ, დასველდებიან ამ სიცივეში, მაგრამ არ შეიძლება პირობები, რომელშიც ჩვენ გვიწევს მუშაობა, ამიტომ მადლობა გადავამის ამარცხა მადლობას სიას არ დავარქო დიანა თქვენისება თუ ამ ადამიანებს ნიკბებში გამოწყობილი ზონდები, რასაც ამ ჟურნალისტების ახალგაზრდა ჟურნალისტების და ოპერატორების მისამართით ახორცელებენ, ეს არ არის უბრალოდ ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშლა. ძალიან დიდი ბოდიში, რამოდენიმე დღის წინ პირდაპირ ეთერში ვხურებით, არ ვიცი, როგორ გადარჩნეს, ან გურამ როგავა როგორ გადარჩა. უბრალოდ ღმერთმა დაიფარა ეს ადამიანები, ან მაკას რაც უქნეს, ან ოპერატორს დიორგს და წაქცეულ ადამიანს რაში ჯდება საერთოდ ეს? რაში ჯდება? ან არ ვიცი, სად გაიზარდა ეს ხალხი? დიანა, გაოცებული ვარ, უბრალოდ წაქცეულ ადამიანს, განეიტრალებულ ადამიანს. ფაქტობრივად გიორგის კადრები რომ ნახე და მარტო მე არ გამჩენია ეს ასოციაცია წაქცეულ ადამიანს, რომ ორი ფეხით შემდგარები არიან და დახტიან. მარტო მე არ გავხსენები აწუხელის უძიმესი კადრები. ქართველი უკეთებს ქართველს ამას. მაგრამ ამ ადამიანებს ეროვნებაც არ აქვს, დიანა. ესენი არიან ნაძირალა მოძალადეები. არც ეროვნება აქვს, არც არაფერი არ გააჩნიათ საერთოდ. ანუ როგორ უყურებენ საკუთარ ახლობლებს თვალებში? სახში მიდიან და ახლობლებს თვალებში უყურებენ და შვილებს დარწმუნებული ვარ. და იმაში დარწმუნებული ვარ, რომ სამშობლო სადგურზეც სვამენ. ამ ადამიანებს არც სახელი აქვს, არც გვარი აქვს, არც ეროვნება აქვს. მათ ქვიათ ნაძირალა და თითოეული ნიხბის უკან სინამდვილეში დგას ბიძინა ივანიშვილი. თითოეული ნიხბის უკან დგას არის ერთი სახელი და გვარი. ეს არის ბიძინა ივანიშვილი. კი ბატონო, დღეს არ ვიცი შესაძლებლობა ჰქონდათ თუ არა გესმინათ პრემიერისთვის, რომელიც უშინაარსო პროტესტზე ლაპარაკობდა და იმაზე, რომ ეს ვთქვათ, რადიკალიზმი მოხსნა შსსმ და ეხლა პარტიებთან ასოცირებაც არ უნდათ და კონკრეტული მოთხოვნაც არა აქვთო. ანუ მე პრემიერ-მინისტრს ვერ დავარქვა, ის არის უბრალოდ არალეგიტიმური ადამიანი, არალეგიტიმური პროცედურის შედეგად არის ის არჩეული ამ თანამდებობაზე და შეურაცხყოფა არის, რომ მას სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრი ქვია დღეს, მაგრამ კიდევ უფრო დიდი შეურაცხყოფა არის, ის უბრალოდ არ არის ნორმალური, არ არის. ეხლა ჩვენ რასაც ვუყურებთ, იმ სიცილით დაწყებული რამდენიმე დღის წინ ყოველმერთად რო ვნახეთ, მაშინ როდესაც ქუჩაში ახალგაზრდებს უსწორდებიან და დიანა არავის ეგონოს, რომ ეს არის შემთხვევითობა ან ერთი-ორი გადაცდომა პოლიციის თუ ნიღბიანის მხრიდან. იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცი, ისევე როგორც თქვენ დარწმუნებულია, 24 საათის განმავლობაში ხან ვისვეძებთ, ხან რომელ სამართლებაში ვპოულობთ ჩვენებს თუ არაჩვენიანებს, ხან რომის სასამართლო დარბაზში და განხილვაში ვიღებთ მონაწილეობას. ეს არის ძალიან მიმართული სათამშჯელო ღონისძიება თითოეულ ამ ახალგაზრდას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს აქვთ ეს ბრძანება, როგორც ჩანს მიღებული, რომ სახე დაუსახლიშონ, იმიტომ რომ თითოეული ეს ადამიანი დიანა ყובה ერთადგიო ისტორიას შეუძლებელია ადამიანებს, რომლებსაც ერთმანეთთან კავშირი არ აქვს, ყველა ერთსა და იმავე ხორბოდეს ხოაცია. ანუ პატერნი, ესე ვთქვათ, ქცევის წესი არის ახალგაზრდა ერთი და იგივე, მიზნად მიმართულად ხდება ამ ახალგაზრდების დასახიჭრება სახის არეში, სახის და თავის არეში, რაც გადაღებულია, ისიც ნანახი გვაქვს და ღმერთმა იცის კიდე რამდენია, რომელიც ვერ გადავიღეთ ფიზიკურად და ვერც მედიამ გადაიღო. და ყველაზე დიდი უბედურება არის ის, რომ დაკავებულების და დასახიჭრებული ადამიანების რეალური რაოდენობა არც ჩვენ არ ვიცით. ამ ადამიანების ჯანმრთელობის რეალური მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია არც ჩვენ არ ვიცით.
Ара, да, ოჯახის წევრები მთელი ღამის განმავლობაში ამ ადამიანებს ეძებენ, მე ბოდიში ვიხდი, მაყურებელთან არ მი, არ მშვენია ხოლმე რაღაცა ესეთი ემოციური საუბარი, მაგრამ რაღაც შეუძლებელია, უბრალოდ რაღაცა აკადემიურად გავაგრძელოთ საუბარი იმაზე, რაც დღეს ხდება. და ეს ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრი ამ ქვეყანაში ესეთი უბედურება ხდება, ფაქტობრივად ომი მოგვიწვეს შუა ქალაქში, შუა რუსთაველზე, გამოდის ხან არადეკვატურად იცინის, ან რა აცინებს საერთოდ. Да, уж ненахе Телара Галантиас, а совет кое-с коллегас, როგორ ესაუბრებოდა. არ არის ნორმალური ეს კაცი. არ ადეკვატურია, გასულია საერთოდ მომსახურების ზონიდან. ამიტომ ამ ადამიანზე რაიმე სერიოზული კომენტარის გაკეთებასაც აზრი არ აქვს. ერთადერთ ვინც უნდა გამოგვიძამდეს ეხა და დამავული როა, ეს არის ბიცინა ივანიშვილი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ დიანა, თითქოსი ამ მოძალადის ნიხბის უკან არის ბიძინა ივანიშვილი. იმიტომ ის არის ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ემორჩილება მთლიანად ეს სისტემა და მათ შორის ეს ზონდერები და ერთადერთი ადამიანი, რომელსაც აქ იმისი შესაძლებობა, რომ გააჩაროს ეს მარაზმი და ძალობა, რაც ქუჩაში ხდება. და კიდევ ერთი ადამიანებს უნდა მიმართო, ვინც ჩემთან ერთად, ჩემს მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად 7 ნოემბერს აპროტესტებდნენ სათხარ ხალხო. მოგწოთ ახლა რაც ხდება ქუჩაში? ადამიანები, რომლებიც 7 ნოემბერს აპროტესტებდით და დღეს ჩუმად ხართ, იცოდეთ, რომ თქვენ სინდისეც არის სამწუხაროდ. თქვენ სინდისეც არის ეს უბედურება, რაც ხდება. იმიტომ რომ დღეს ოცნება არის პრორუსი ნაცობა, მეტი არაფერი. კი ბატონო, მადლობა. მადლობა ანა, მადლობა დავემსჯობები ანა ბუჩუკურს, გახარიას გუნდიდან, რომელიც გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში და